ფილმი მეექვსე. 1921 წელი. ბრძოლა თუ შეგუება. საქართველოს ლეგიტიმურმა მთავრობამ დატოვა ქვეყანა, მაგრამ მოსახლეობა იზოლებული იყო გაეგრძელებინა ცხოვრება ახალ პირობებში. მას შემდეგ, რაც ქართველმა ხალხმა ერთგვარად გემო გაუგო თავისუფლებას, მისთვის კიდევ უფრო მძიმე დასატანი და მიუღებელი აღმოჩნდა საბჭოთა რუსეთის ოკუპაცია. იდგა 1921 წელი. ანუ შოკი რის გამო რო მოხდა ოკუპაცია, დამოუკიდებლობა დაიკარგა, არმია დამარცხდა, სახელმწიფო გაქრა და ყველა უყურებს უხეშ უცხო ძალას, რომელიც აკონტროლებს შენს სამშობლოს და შენს ქვეყანას. ამიტომ შესაძლო გართულებების თავიდან ასაცილებლად საბჭოთა რუსეთის ლიდერი ლენინი მოუწოდებს საქართველოს ბოლშევიკურ ხელისუფლებას, რევკომს, იყოს შედარებით მობიერი მოსახლეობის მიმართ. და ასევე საოკუპაციო რეჟიმის რიტორიკა არის ძალიან საინტერესო, რომ ის ამბობს, რომ ეს არ არის ოკუპაცია, ეს არის გადატრიალება. რუსეთის წითელი არმია დაგვეხმარა გადატრიალებაში, იმიტომ რომ მენშევიკებმა გასაქანი არ მისცეს მუშებს და მათ წარმომადგენელს ბოლშევიკურ პარტიას, მაგრამ სხვა მხრივ ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. ჩვენ არ ვართ რუსეთის ნაწილი, ჩვენ ვართ საბჭოთა საქართველო, დამოუკიდებელი საბჭოთა რესპუბლიკა. რეალურად კი საქართველოს რევკომი ქვეყანას მართავს მე-11 წითელ არმიაზე დაყრდნობით. საქართველოს საზოგადოება დილემის წინაშია. იცხოვროს იმ ილუზიებით, რასაც რუსეთი ქართველების თვალისასახვევად აკეთებს, თუ თვალი გაუსწოროს მწარე სინამდვილეს და წამოიწყოს ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის. თავდაპირველად ზოგიერთი პარტია შემგუებლურ პოლიტიკას ირჩევს. ერთი ნაწილი იწყებს პირდაპირ კოლაბორაციას საოკუპაციო ძალასთან, ეს არის სოციალ-ფედერალისტთა ნაწილი და ესერების, სოციალისტ-რევოლუციონერთა ნაწილის. სხივი, ანუ პარტია, რომელიც 21 წლის დასაწყისში გამოეყო სოციალ-დემოკრატიულ მუშათა პარტიას და დაარსა დამოუკიდებელი სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტია და იყო ძალიან მწვავე ოპოზიციური ძალა ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, ისიც გარკვეულწილად ცდილობს და ნეიტრალურობა შეინარჩუნოს საოკუპაციო ძალის მიმართ. ეროვნულ დემოკრატები და ესერების მეორე ნაწილი ერთი მხრივ აკრიტიკებენ ჟორდანიას მენშევიკურ მთავრობას რუსეთთან ომში დამარცხების გამო, მაგრამ მეორე მხრივ იკვეთება გარკვეული ნაწილი მათ მოქმედებაში მოტივაციის, რომ ეს მარცხი გამოიყენონ საკუთარ პოლიტიკური ქულების გასაზრდელად. თუ კი მოწინააღმდეგეს, თავარ მოწინააღმდეგეს გააშავებ და ჩაძირავ, შენი პოლიტიკური დივიდენდები შეიძლება გაიზარდოს. ამიტომ ეს არის ურთიერთკრიტიკის ხანა, ისევ გათიშვის ხანა სხვადასხვა პოლიტიკური ძალების და ყველა ეს პოლიტიკური პარტია ცალკე ცდილობს რაღაცნაირად იპოვოს გზა სალაპარაკოდ საოკუპაციო ძალის ფორმალურ წარმომადგენლობასთან, რევკომთან. უთხრას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვემიჯნებით სოციალ-დემოკრატიულ პარტიას, ვართ მათ, ვაკრიტიკებთ მას და მას ვადანაშაულებთ ყველაფერში, თუმცა თქვენს მიმართ გვაქვს რაღაც მოლოდინები და რაღაც თანამშრომლობა არ არის გამორიცხული. მენშევიკების დიდი ნაწილი არ წავიდა ემიგრაციაში. მათ დაპყრობიდან ერთ თვეში მოიწვიეს პარტიული კონფერენცია და დიდი დისკუსიის შემდეგ დაადგინეს, რომ მისი ღირებულებები არ იცვლება, მის პოლიტიკური ფორმულა არის დემოკრატიის გზით სოციალიზმისკენ და არა პროლეტარიატის დიქტატურის გზით, ეგრეთ წოდებულის, რასაც ბოლშევიკური ხელისუფლება აღენებს როგორც ლოზუნგად, ან დემოკრატია არის საფუძველი ყველაფრის, და საოკუპაციო ძალასთან კომპრომისი დასაშვებია გარკვეული პირობებით. ეს პირობები არის მათი წარმოდგენით მინიმუმი, რაზეც შეიძლება წესით უნდა დათანხმდეს საოკუპაციო ძალა. ეს არის მრავალპარტიულობა, რომ პარტიებს მიეცეთ ლეგალურად არსებობის უფლების და საშუალების გაგრძელება და პრესის თავისუფლება, რომ იყოს თავისუფალი სიტყვა და კრიტიკა სხვათა ხელისუფლების. თუ ეს პირობები იქნებოდა დაცული, სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტია მთავარი გავლენიანი ძალა საქართველოსი აცხადებდა, რომ ის გამორიცხავდა შეიარაღებული წინააღმდეგობის გზაზე ფიქრს და ეკონომიკურ და კულტურულ სფეროში იქნებოდა მხარდამჭერი საოკუპაციო ძალის, იმუშავებდა ქართული საზოგადოების გათიხვეობისთვის და სახელმწიფოს განვითარებისთვის. მაგრამ მათ იმედები გაუცრუდათ.
ქართველი ბოლშევიკები, რომლებმაც რუსეთის წითელი არმიის მეშვეობით ხელში ჩაიგდეს ძალაუფლება საქართველოში, სულაც არაპირებენ ქვეყნის მართვას მრავალპარტიული, ცივილიზებული სისტემის პირობებში. ისინი პირველი მაისის მუშათა სოლიდარობის საერთაშორისო დღესასწაულის წინ აპატიმრებენ არაბოლშევიკური პარტიის წევრებს. ეს თავისუფლება აღარ არსებობს 1921 წლის აფხულიდან, პარტიებს ლეგალური მოქმედების საშუალება აღარ ეძლევათ, პოლიტიკური ტერორი უკვე იკრებს ძალას და მასობრივ სახეს იღებს. სახელმწიფო შიდა დაპირისპირების ზღვარზე იდგა. მაგრამ საუბედუროდ, საქართველოსთვის კიდევ უფრო ტრაგიკული აღმოჩნდა რეალობა. რუსეთი არც ქართველ ბოლშევიკებს აძლევს ქვეყნის დამოუკიდებლად მართვის საშუალებას. რუსების ხიშტებით მოტანილი ბედნიერება იყო ფარსი. საქართველოს დაეპატრონა საბჭოთა რუსეთის იმპერია. ამას დაუფარავად საყვედურობს ლენინის რევკომის თავმჯდომარე ბოლშევიკი ფილიპე მახარაძე თავის წერილში. და აღნიშნავს, რომ საქართველოს მართავს მე-11 წითელი არმია და არა რევკომი. მიუხედავად ამისა, იგივე რევკომი იყო რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის დასაყრდენი ძალა, რომლის მეშვეობითაც იწყება შეტევა არაბოლშევიკების მიმართ. ანუ ამან უკვე უბიძგა ყველა ქართულ პოლიტიკურ ძალას და არა მხოლოდ ქართულს, ანუ ამიერკავკასიის დონეზე, აზერბაიჯანში და სომხეთშიც ანალოგიური პროცესები მიდის, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში საქართველოს მაგალითზე ვსაუბრობთ, რომ უკვე ეფიქრა წინააღმდეგობის ერთიანი ფრონტის ორგანიზებაზე, რომ საჭიროა ვთქვათ ამ დაფანტული ძალების გაერთიანება და კოორდინაცია და უკვე რადგან ჩანს, რომ საოკუპაციო რეჟიმი არის შეუვალი და გამორიცხულია მასთან გადაკვეთის წერტილის ქონა, საჭიროა ჩვენ უკვე ავიღოთ ხელში ინიციატივა. 1921 წლის ზაფხულში პირველი დიდი წინააღმდეგობა საბჭოთა ხელისუფლებას სვანეთმა გაუწია. მათ მხარი დაუჭირეს რაჭა-ლეჩხუმშიც. აჯანყებულებმა დაამხეს საბჭოთა ხელისუფლება და ითხოვდნენ არჩევნების ჩატარებას. მაგრამ დანარჩენი საქართველოსგან იზოლირებული სვანეთი დამარცხდა. მალევე იქმნება დამოუკიდებლობის კომიტეტი, შემოკლებით დამკომი. სადაც უმრავლესობა აქვს სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლებს, როგორც ყველაზე მთავარი გავლენიანი პარტიის და ყველა სხვა პარტიას, ვინც დგას, როგორც იტყოდნენ მაშინ პლატფორმაზე საქართველოს დამოუკიდებლობის და ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლის ღირებულებაზე. მათ ყავს თავიანთი წარმომადგენლები, ესენი არიან ეროვნ-დემოკრატიული პარტია, სოციალისტ-ფედერალისტთა პარტია, რომელიც არ დაადგა ის ნაწილი, რომელიც კოლაბორაციის, ასე ვთქვათ, მიმართულებით არ წავიდა, ესერების ანალოგიური ნაწილი და პარტია სხივიც. ანალოგიურად ქართველები ემიგრაციაშიც ქმნიან ინტერპარტიულ კომიტეტს, რომელიც ემიგრანტულ მთავრობასთან აკავშირებს დამკომს. წინააღმდეგობის პოლიტიკის წარმართვაში მთავარი სიტყვა ეკუთვნის დამოუკიდებლობის კომიტეტს, ანუ პოსტსაბჭოთა პერიოდში და საბჭოთა, ასე ვთქვათ, პროპაგანდის და ისტორიის გაყალბების გავლენით ეს მითები დღემდე ცოცხალია, რომ აჯანყება მოაწყო ემიგრანტულმა მთავრობამ, რომ ის იბრძოდა, ასე ვთქვათ, იატაკქვეშეთში. ეს არის თარიღედო, რეალურად ამ პოლიტიკის წარმართველი ძალა არის დამოუკიდებლობის კომიტეტი, რომელიც არის აქ, ცხოვრობს ოკუპაციის პირობებში, აქ არიან აქტიური გავლენიანი მებრძოლი ძალები გაერთიანებული, ვინც მუშაობს ოკუპაციის წინააღმდეგ და ისინი კარნახობენ პოლიტიკას საგარეო დონეზე ემიგრანტულ მთავრობას, რომ ამ პროცესის პარალელურად მათ გარეთ სცადონ მოკავშირეების მოძებნა. ძლიერ საბჭოთა რუსეთთან ბრძოლის სავალალო გამოცდილება აიძულებს ქართველებს იფიქრონ აჯანყებისთვის ხელსაყრელი მომენტის შერჩევაზე. სხვა შემთხვევაში საქართველო ვერ დაამარცხებს ბოლშევიკურ რუსეთს და ამაოდ დაიღვრება თავისუფლების მოყარე ქართველების სისხლი. ასე ფიქრობდა ნოე ჟორდანია. მისი აზრით, აჯანყება უნდა დაიწყოს მაშინ, როცა რუსეთში დაიწყება შიდა კონფლიქტი, ან დადგება სხვა ხელსაყრელი გარემოება. ახალი დიდი საერთაშორისო კონფლიქტის დაწყება, რომელშიც საბჭოთა რუსეთი და 1922 წლის დეკემბრიდან უკვე საბჭოთა კავშირი ჩაერთვება და ეს ომი შექმნის ისეთ პირობებს, როგორიც იყო 17 წელს, ანუ საბჭოთა სახელმწიფო შევა კრიზისის ხანაში, გამოჩდება უახლოეს, ასე ვთქვათ, ზონაში მოკავშირე ჩვენი და ეს არის მომენტი, რომელიც მისაღებია შეიარაღებული გამოსვლისთვის. აქვს შანსი მას გამარჯვების. ამასთანავე, ამ ბრძოლაში საქართველო არ უნდა იყოს მარტო.
იმავე პერიოდში სასურველი აზერბაიჯანისა და სომხეთის ჩრდილოეთ კავკასიის აჯანყებაც. დაიბლოკოს ყველაზე, ასე ვთქვათ, ეფექტიანი გზები საბჭოთა მართველობისთვის, რომ კავკასიაში დამატებითი ძალები გადმოისროლოს. ანუ ხდებით რამდენად მძიმე წინაპირობები ედგა და ყველა აცნობიერებდა ამას აჯანყების საკითხს. ამიტომ წინააღმდეგობის მოძრაობის მუშაობის პროგრამა გამოეხატებოდა შემდგომში, რომ ქონოდა მუდმივი შიდა მობილიზაცია იატაქქვეშეთში, მზადება სავარაუდო მომენტისთვის, მუდმივი კოორდინაცია საზღვარგარეთ ემიგრანტულ მთავრობასთან, რომელსაც საგარეო არენაზე საქართველოს საკითხის სულ უნდა დაეყენებინა და ეპოვნა ძლიერი მოკავშირე და დაკვირვებოდა საერთაშორისო ძალთა გადანაწილებას და შიდა დონეზე მაქსიმალურად არ დაეთმოთ და შეენარჩუნებინათ გარკვეული ფორპოსტები, შეიძლება ითქვა, საზოგადოებრივ ორგანიზაციებში, სამეურნეო ორგანიზაციებში, ანუ ადამიანები, ვინც კვლავ იდგნენ დამოუკიდებლობის იდეაზე და მათთვის მიუღებელი იყო საბჭოთა რეჟიმი, ყოფილიყვნენ ისევ მობილიზებული. მაგრამ ძალზე რთული აღმოჩნდა ხელსაყრელი მომენტის ლოდინი. ამასობაში საბჭოთა რუსეთი ხდება უფრო აგრესიული, ძარცვავს და ანგრევს ეკლესიებს, სასურსათო გადასახადის შემოღებით აუარესებს გლეხების ყოფას, ერთ სახელმწიფოში აერთიანებს სომხეთს, აზერბაიჯანსა და საქართველოს, სადაც მართველობის ენა ხდება რუსული. ანუ ეს ქმნის იმდენად ფეთქებად სიტუაციას უკვე ყველგან, რომ წინააღმდეგობის მოძრაობა ხდება ტყვე აი ამ, ასე ვთქვათ, დილემის, რომ ერთი მხრივ ისაცნობიერებს, რომ პირობები არ არის შესაფერი შეერაღებული გამოსვლისთვის, თუმცა ხედავს, რომ ამ უხეში პოლიტიკის გამო საოკუპაციო რეჟიმის აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის, რომელიც მანამდე ან ნეიტრალური იყო, ან დიდადაც არ ადარდებდა მას დამოუკიდებლობის იდეა, ან თქვათ, არ განიცდიდა საბჭოთა ოკუპაციას როგორც ძალიან მძიმე მოვლენას, უკვე მიხვდა თუ რას ნიშნავს ეს და ძიმე არის, ამიტომ მათში დაიწყო ბუნებრივი წინააღმდეგობა, სტიქიური მხელვარება, გამოსვლები. მიხეილ ლაშქარაშვილის, ქაკუცა ჩოლოყაშვილის და სხვა მცირე მასშტაბიან გამოსვლებს საქართველოს ცალკეულ კუთხეებში სასტიკად ახშობს საბჭოთა რუსეთი, რაც ძალზე დასუსტებს წინააღმდეგობის მოძრაობას. დრო არითმენს. მოსახლეობას ძალიან უჭირს რუსულ საოკუპაციო რეჟიმთან შეგუება. 1924 წელი. დიდი აჯანყება. დიდი აჯანყების დასაწყებად ხელსაყრელ საგარეო მომენტად ქართველებმა მიიჩნიეს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრად სოციალისტ რამზეი მაკდონალდის არჩევა, რომელიც არის ძველი მეგობარი ქართველი სოციალ-დემოკრატების, 1920 წელს იყო საქართველოში, იცნობს საქართველოს რესპუბლიკის საკითხს, არის მუდმივად ხარდამჭერი დამოუკიდებლობის და ასე ვთქვათ, აპროტესტებს სულ მეორე ინტერნაციონალის ან სოციალისტური მოძრაობის არენაზე საბჭოთა ოკუპაციის დონალდმა შეძლო გაეტანა ფორმულა, რომ დიდი ბრიტანეთი აღიარებს საბჭოთა სახელმწიფოს იქ იმ ტერიტორიაზე, რომლის მოსახლეობაც მას თვლის თავის კანონიერ ხელისუფლებად. ამ ეს იყო ფანჯარა დატოვებული სიგნალი ყველა ოკუპირებული ერებისთვის და განსაკუთრებით საქართველოსთვის, რომ თქვენ მაინც გვახსოვხართ, ვიცით, რომ თქვენ არ თვლით საბჭოთა რეჟიმს თქვენს კანონიერ წარმომადგენლად. ქართველებმა გადაწყვიტეს, რომ მათ ჰყავთ მხარდამჭერი ინგლისის სახით და დროა აჯანყდნენ. მაგრამ ამ დროს აპატიმრებენ აჯანყების ერთ-ერთ ლიდერს, ვალიკო ჯუღელს. და ხდება ძალიან ტრაგიკული რამ, როდესაც ვალიკო ჯუღელი არის დაპატიმრებული და იმყოფება საკჩეკაში, ანუ ამიერკავკასიის ჩეკაში, მას, ასე ვთქვათ, მოგილევსკი, ვინც არის ამიერკავკასიის ჩეკას თავმჯდომარე და კვანტალიანი, ვინც არის საქართველოს ჩეკას თავმჯდომარე, პირდაპირ აჩვენებენ მის მიერ 1922 წელს სტამბოლში შემოშავებული შეერაღებული აჯანყების გეგმას, თუ როგორ უნდა დაიწყოს იმ სასურველ მომენტში აჯანყება. ეს არის ძალიან დეტალურად დამუშავებული სამხედრო გეგმა, სადაც აჯანყების კერა არის თბილისი, დედაქალაქი, სადაც არის ძალები აღრიცხული, ეს ძალები რეალურად არსებობენ და დათქმულ მომენტში ესენი ყველანი ერთდროულად უტევენ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებს, იჭრებიან და აპატიმრებენ საკუთარ ბინებზე კომუნისტური პარტიის ლიდერებს და საოკუპაციო რეჟიმის ლიდერებს და კონტროლს იღებენ არსენალზე, ანუ იარაღის საწყობზე. თბილისის აღების შემდეგ რეგიონებში უნდა დაწყებულიყო იგივე პროცესი და აქ არის შანსი, რეალური შანსი წარმატების.
და აი სამცხეროთ ეს გეგმა აღმოჩნდა უკვე დიდი ხნის წინ გადაცემული, ასე ვთქვათ, აგენტურული გზით საოკუპაციო რეჟიმისთვის. 22 წელსვე დაიწყო საოკუპაციო რეჟიმმა, რაც მე ვიცი უშუალო საარქივო დოკუმენტებიდან გამომდინარე, ამისი კონტრგეგმის შემუშავება, იმიტომ რომ იცის რა პრინციპით განვითარდება აჯანყება. ამიტომ ეს იყო ძალიან ძიმე მომენტი ჯუღელისთვის, მას ცადა დაკავშირებოდა წინააღმდეგობის მოძრაობის ლიდერებს და ეთქვა, რომ არ ღირს აჯანყება, ეს გამოიწვევს საშინელ კატასტროფას. თუმცა მაინც ჩანს, რომ ისიც იყო რისკის მომხრე. სასწრაფოდ შეიცვალა გეგმა. გადაწყვიტეს ჯერ რეგიონებში დაეწყოთ აჯანყება და მერე შეეტიათ თბილისისთვის. გაუგებრობის გამო აჯანყება ჭიათურაში ერთი დღით ადრე დაიწყეს. რამაც საშუალება მისცა ხელისუფლებას აღმოსავლეთ საქართველოში დაეკავებინა ყველა სტრატეგიული პოსტი. დასავლეთ საქართველოში აჯანყება იყო წარმატებული, იმიტომ რომ ეს იყო მასობრივი აჯანყება. იმერეთში, გურიაში, სამეგრელოში, განსაკუთრებით აჯანყებულებმა მოახერხეს ძალიან სწრაფად ერთი დარტყმით განეიტრალება ადგილობრივ დონეზე კომუნისტური ხელისუფლების და ძალაუფლების ხელშეაღება, თუმცა ეს არაფრით არ იყო საგმარისი. აღმოსავლეთ საქართველოში ყველაფერი პირიქით მოხდა და საბოლოო ჯამში შეიარაღებული აჯანყება აღმოჩნდა განწირული. მისმა დამარცხებამ მოიტანა საშინელი კატასტროფა. ასეულობით ადამიანი დახვრიტეს შურისციების, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით საბჭოთა რეჟიმმა. ის პოლიტპატიმრები, ვინც ისხდნენ უკვე წლების განმავლობაში ციხეებში, როგორც, ასე ვთქვათ, იზოლაციის ქვეშ, პირველსავე ჯერზე ისინი დახვრიტეს 30-31 აგვისტოს განმავლობაში და შემდეგ უკვე პერმანენტულად ქალაქებში და ყველა მხარეში, რომელსაც რეჟიმი აკონტროლებდა, დაიწყო მასობრივი დაპატიმრება საეჭვო მოწინააღმდეგეების ძალების და მათი მასობრივი დახვრეტები. ამ დროს დახვრიტეს გაცილებით მეტი, ვიდრე უშუალოდ ბრძოლის დროს დაიღუპა. ეს შეწყდა 1924 წლის 4 სექტემბერს, როდესაც საბჭოთა რეჟიმმა მოახერხა დაეპატიმრებინა დამოუკიდებლობის კომიტეტის წევრების დიდი ნაწილი შიომღვიმის მონასტრის მიდამოებში და მათ წაუყენეს ძალიან ძიმე პირობა. თუ კი ისინი დათანხმდებოდნენ და შეაფასებდნენ ღიად და მოუწოდებდნენ აჯანყებულებს, რომ აჯანყება იყო მცდარი ნაბიჯი, ეს იყო ავანტიურა და ჯობს დაყაროთ იარაღი და ხელისუფლება, ასე ვთქვათ, საბჭოთა რეჟიმი არ დაგშჩით, ამის, ასე ვთქვათ, საპასუხოდ ის შეაჩერებდა მასობრივ დახვრეტებს, რაზეც ამ ძიმე პირობებს დათანხმდა დამოუკიდებლობის კომიტეტი, მსგავსი მოწოდება გააკეთა და მართლაც საოკუპაციო რეჟიმმა მაშინ დაიცვა ეს პირობა და გააჩერა მასობრივი დახვრეტები. ასეულობით ადამიანი, რომელიც იდგა რიგში სიკვდილის, მაშინ გადარჩა. 1924 წლის აჯანყების მასშტაბებმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქართველი ხალხი ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვას არ შეეგუებოდა, რისიც ყველაზე მეტად ეშინოდა საბჭოთა ხელისუფლებას. ამიტომაც მათ ეს გამოსვლა ქართველების მუშურგლეხური სახელმწიფოს წინააღმდეგ ავანტიურად მონათლეს. 1927-28 წლების დიდი რეპრესიები. ეროვნული იდეების მატარებელი პირების დევნა გრძელდება 30-იანი წლების რეპრესიების დროსაც. მათთან ერთად დაიწყეს კოლექტივიზაციის მოწინააღმდეგე გლეხებისა და ძველი ბოლშევიკების ჩამოშორება. და ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიწყო ამითი სარგებლობა, რომ საკუთარი სიცოცხლე გადაერჩინა სხვის ხარჯზე და თვითონ ტერორის აპარატის შიგნითაც ეს იქცა ნადირობად კუდიანებზე, თვითონ უშროების აპარატის საკმაოდ ბევრი წარმომადგენელი თვითონ გახდა მსხვერპლი 27-28-29 წლების განმავლობაში აი ამ პარანოიული წმენდის. და ეს ასევე გადაიქცა ნადირობად ქონებაზე და რესურსზე, რამდენადაც დახვრეტების და გადასახლების პროცესს ახდა კონფისკაცია მტრების საკუთრების. ის ძალიან მარტივად და იაფად ნაწილდებოდა შემდეგ დახურული სპეცმაღაზიების ქსელში კომპარტიის მაღალჩინოსნებისთვის და უშრეების სამსახურის წარმომადგენლების. 1941-1945 წლების სამამულო ომი. საბჭოთა კავშირის ჩართვა მეორე მსოფლიო ომში ახალ იმედებს აჩენს. და ეს შეიძლება გახდეს დამღუპველი საბჭოთა რეჟიმისთვის, ის დამარცხდეს და დაინგრეს ამ ომში და შეიძლება ვიფიქროთ დამოუკიდებლობის აღდგენაზე, თუმცა უკვე ეს ილუზიებიც ქრება 42-43 წლების განმავლობაში, როდესაც გერმანული არმია უკვე იწყებს უკან დახევას.
გერმანიის მიერ საბჭოთა კავშირის დამარცხების შემთხვევაში საქართველოს გათავისუფლების ჩანასახშივე პრაქტიკულად არარეალური, ფუჭი იმედებიც ქრება. იწყება რეპრესიების ახალი ხანა. ისინი არიან ადამიანები, ვინც გაიარეს ომი, იყვნენ ტყვეებად, ასე ვთქვათ, და ეს არის საბაბი საბჭოთა რეჟიმის, რომ იფიქროს, რომ ისინი გადაბირებული იყვნენ გერმანული ან შემდეგ უკვე სხვა დასავლური სახელმწიფოს წარმომადგენლების მიერ. ამისი მარტივი ტრივიალური მიზეზი არის, რომ რეალურად ამ მასამ ადამიანების ნახა, თუ რა არის სხვა ცხოვრება, ევროპა ნახა, მართალია როგორ ტყვემდა, საშინელება გაიარეს მათ თავიდან გერმანულ ტყვეთბანაკებში და შემდეგ თუ ქართულ ლეგიონში იყვნენ, თავისუფლად იყვნენ და თუ თქვა შრომით ბატალიონებში იყვნენ, უფრო კომფორტულად იყვნენ ვიდრე სტანდარტული საბჭოთა არმიის ჯარისკაცი ტყვეები. მათ მაინც ნახეს ნაომარი, დანგრეული, მაგრამ ევროპა სულ სხვა მოდელი, სულ სხვა ცივილიზაცია და აქ არის გასათვალისწინებელი, რომ ესენი არიან ზუსტად ახალი თაობა, ადამიანები, რომლებიც დაიბადნენ საბჭოთა კავშირში, ახალგაზრდები და პირველად ჰქონდათ მათ კონტაქტი გარესამყაროსთან უშუალოდ. ანუ მათი ტოტალური წმენდა მიდის. საბჭოთა ხელისუფლება ოკუპირებულ ტერიტორიებზე საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებას არამხოლოდ დაშინებისა და რეპრესიების გზით ცდილობდა, არამედ ზრუნავდა ცალკეული ერების კულტურის კომუნისტური ყაიდით განვითარებაზე. მას სურს შეუქმნას საგანმანათლებლო ქსელი საკუთარ ენაზე, შეუქმნას ასე ვთქვათ ანბანიცკი, ნაციონალური ატრიბუტიკა და ნაციონალური მითები, ისტორია დაუწეროს ახალი საბჭოთა ხედვით და კულტურა განავითაროს ამერების ნაციონალური, ასე ვთქვათ, ფორმით. კომუნისტური პარტია სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფებში ცდილობს, რომ იპოვოს ამ ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი ლიდერი, რომელიც არის ან გახდება კომუნისტი და მასზე დააშენოს მერე მის ნაციონალური პოლიტიკა. და სამხრეთ კავკასიაში ზუსტად ამ სქემით მოქმედებს, მაგალითად დღემდე აფხაზური საზოგადოებისთვის ნესტორ ლაკობა არის ეროვნული ლიდერი და ის არ განიხილება ჭრილში როგორც ბოლშევიკი, ბოლშევიკური ხელისუფლების წარმომადგენელი, ბოლშევიკური ტერორის გამტარებელი, თუნდაც 20-იან წლებში. თბილისში აღარ არის ნესტორ ლაკობას ძეგლი, თუმცა აფხაზეთში მისი ფიგურა დღემდე ხელშეუხებელია და ის არის რეალურად ნაციონალური გმირი. და ყველა სხვა ერებს, რომლებიც არიან ამიერკავკასიაში, იგივე ოსებს, იგივე თქვათ აზერბაიჯანელებს, სამწუხაროდ ჩვენ ქართველები ამაზე თქვათ ზემოდან არ უნდა ვლაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ სტალინის პრობლემა გვაქვს ამ კუთხით და გაცილებით მასშტაბური, ყავთ თავისი პატარა სტალინის ფორმის კომუნისტი ლიდერი, რომელიც არ განიხილება აი ამ გააზრების პროცესის არარსებობის და კვლევების არარსებობის გამო როგორც ბოლშევიკური რეჟიმის კომუნისტური სახელმწიფოსი და ამ არაჰუმანური იდეოლოგიის წარმომადგენლის და გამტარებლის სახე, არამედ როგორც ნაციონალური გმირი, რამდენადაც ის მონაწილეობდა საბჭოთა ტიპის ნაციონალური პროექტების განხორციელებაში. ასეთი პიროვნება იყო სომხეთისთვის ანასტას მიქოიანი. და იგივე ნარიმან ნარიმანოვზე რაც შეიძლება იყოს, ის არის კლასიკური ნიმუში აი ამ კულტურული ნაციონალური საბჭოთა მოდელის. რამდენადაც ის ხო ბოლშევიკი, აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აზერბაიჯანის ოკუპაციაში საბჭოთა რუსეთის მიერ, შემდეგ უკვე ის არის ძალიან აქტიური სამხრეთ კავკასიის დონეზე, ანუ ამიერკავკასიის ფედერაციის საკითხებში, მაგრამ აზერბაიჯანელი ერისთვის ის განიხილება როგორც ტერმის თუ ვიტყვით კულტურ ტრეგერი, იმიტომ რომ ის ძველი ბოლშევიკია, ის არ არის ასე ვთქვათ ბომბისტი და ასე ვთქვათ შეიარაღებული მებრძოლი ბოლშევიკური პარტიის, ის არის ასე ვთქვათ პუბლიცისტი, საზოგადო მოღვაწე, გამომცემელი, მაგრამ ბოლშევიკი. ამიტომ აზერბაიჯანული კულტურის განვითარებაში მანამდეც და უკვე საბჭოთა დროსაც მას გარკვეული წვლილი აქვს ამ მხრივ. მას საბჭოთა რეჟიმი წარმოაჩენდა როგორც აღმოსავლეთის განმანათლებელ ზონ კომუნისტ. ამის გამო რომ მისი პოზიციონირება არის დღემდე დარჩენილი ამ კუთხით, კულტურული კუთხით და ასე ვთქვათ საზოგადო მოღვაწეობის კუთხით, არაპარტიული, არაპოლიტიკური პასუხისმგებლობის კუთხით, თავისთავად არავინ არ სვამს კითხვას, რომ რატო არ უნდა მოგწონდეს, რატო არ უნდა ვინახავდეთ მის მემკვიდრეობას, თუ კი არავინ არ ისაუბრებს ამ მეორე მხარეზე და ინფორმაციას არ მიაწვდის, ვთქვათ, საზოგადოებას, რომ კი, დამსახურება აქვს, მაგრამ ასევე აქვს გარკვეული პასუხისმგებლობები, ეს ცვლილებები არ მოხდება საზოგადოებაში. როგორც ჩანს,
ბოლშევიკების მიერ ოსტატურად შენიღბული დამპყრობლური პოლიტიკის შედეგებისგან თავის დაღწევას სამწუხაროდ კიდევ დიდხანს ვერ შეძლებს პოსტსაბჭოთა სივრცეში მცხოვრების საზოგადოება.